ეროვნული ბანკის 9 წევრიან საბჭოში უკვე 5 ადგილია ვაკანტური საერთაშორისო სანქციების აღსრულების წესში ცვლილებების შეტანის შემდეგ მალევე თანამდებობები დატოვეს ვიცე-პრეზიდენტებმა პაპუნა ლეჟავამ, არჩილ მესტვირიშვილმა და ნიკოლოზ გაგუამ. პოსტიდან გადადგა ასევე საქართველოს ეროვნული ბანკის პრეზიდენტის მრჩეველი გიორგი ბაქარძეც. ინარჩუნებს თუ არა სების უმაღლესი ორგანო უფლებამოსილებას, რას ამბობს ამის შესახებ კანონმდებლობა დეტალებით ფაკო პაატაშვილი გვიერთდება და ის მოგვიყვება კიდევ ერთხელ რას ითვალისწინებს ეროვნული ბანკის პრეზიდენტის მოვალეობის შემსრულებლის გადაწყვეტილებით ფუნქციების შესრულებაზე. მას შემდეგ კარგავს უფლებამოსილებას, როდესაც წევრთა რაოდენობა 5-ზე ნაკლებია. არასრული წევრების არსებობის შემთხვევაში ვაკანსია არა უგვიანეს 2 თვეში უნდა შეივსოს. საბჭოს წევრების ნაწილმა პოზიციის დატოვების შესახებ გადაწყვეტილება მას შემდეგ მიიღო, რაც ეროვნულმა ბანკმა სანქციების აღსრულების წესში ცვლილება შეიტანა. განმარტავ, რას გულისხმობს წესში ცვლილება საერთაშორისო სანქციათა რეჟიმის საქართველოს მოქალაქეებზე და მათ მიერ შექმნილ იურიდიულ პირებზე გავრცელდება მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ ქართულ სასამართლოში მათ მიმართ შესაბამის საქმეზე გამამტყუნებელი განაჩენი დადგება. როგორც ეროვნული ბანკის პრეზიდენტის მოვალეობის შემსრულებელი განმარტავს, ამ გადაწყვეტილებით შეიქმნა პირველი პრეცედენტი, როდესაც სანქციების აღსრულება საქართველოს მოქალაქეს შეეხო. საქმე ეხება ყოფილ მთავარ პროკურორს ოთარ ფარცხალაძეს, რომელიც ამერიკის შეერთებული შტატების მიერ დასანქცირდა. ჩვენ ვასრულებთ და პატივცემთ ყველა ჩვენ საერთაშორისო ვალდებულებას, მაგრამ ჩვენს ქმედებებში ხელმძღვანელობთ და ამოვდივართ ჩვენი საქართველოს კონსტიტუციით და საქართველოს კანონმდებლობით. შესაბამისად, ჩვენი ვალდებულება არის საერთაშორისო სანქციის აღსრულების პროცესში, როდესაც ეს ეხება ან შეეხება საქართველოს ნებისმიერ მოქალაქეს, ვინც შეიძლება ასეთ მდგომარეობაში აღმოჩნდეს, ამ სანქციის აღსრულების პროცესში ზედმიწევნით იყოს დაცული კონსტიტუციის განსაზღვრული ფუნდამენტური უფლებები და ეს აღსრულება მოხდეს კონსტიტუციასთან და კანონმდებლობასთან შესაბამისობაში. ეროვნული ბანკის გადაწყვეტილების შემდეგ კომერციული ბანკები აცხადებენ, რომ ისინი საერთაშორისო სანქციებთან დაკავშირებული მოთხოვნების შესრულებას აგრძელებენ. ნათია თურნავაკი ამის საპასუხოდ ამბობს, რომ კომერციულ სექტორს არ აქვს უფლება რეგულატორს არ დაემორჩილოს. მისი თქმით, კომერციულ ბანკებთან გაიმართება კონსულტაციები, როგორ მოხდება წესში შესული ცვლილებების აღსრულება, ისე რომ საერთაშორისო ვალდებულებები შესრულდეს. რაც შეეხება ფინანსურ სტაბილურობას, ჩვენ ამ საკითხთან კავშირებით საბანკო ასოციაციასაც ვესაუბრეთ, სადაც ამბობენ, რომ არც ერთი კომერციული ბანკის ფინანსურ სტაბილურობას არ ექმნება საფრთხე და ისინი განვითარებას გააგრძელებენ. ამჟამად შემიძლია დაგიდასტუროთ, რომ საქართველოს საბანკო ასოციაცია აგრძელებს თანამშრომლობას საქართველოს ეროვნულ ბანკთან, რათა უზრუნველყოფილი იქნას საერთაშორისო სანქციების შესრულება. სანქციების კუთხით პრინციპში შესაძლებელია ამ ფორმატითაც ითქვას, რომ წარმოუდგენელია საქართველოს საბანკო სისტემამ ან ვერ დაიცვას, ან არ დაიცვას საერთაშორისო სანქციები, რადგან როგორც პრაქტიკულად განხორციელებელია აღნიშნული, ასევე მნიშვნელოვანი არის, რომ წარმოადგენს მაღალ რისკებს. დაუბრუნდების საბჭოს წევრების საკითხს. კანონი მათ ავალდებულებს, რომ პოზიციის დატოვების შესახებ განცხადება არაუგვიანეს 2 თვით ადრე უნდა დაწერონ. ამის გათვალისწინებით მათ, ვინც საბჭოს დატოვების შესახებ გადაწყვეტილება მიიღეს, უფლებამოსილება სავარაუდოდ ნოემბერში შეუწყდებათ. მადლობა დეტალებზე, თაკო პაატაშვილი საუბრობდა.